გიბრუნებით რუბრიკით ხალხო. ხალხო. მაგაზე მეტი პრობლემა არ გვაქვს, ხო? ქვეყანაში და საერთოდ ზოგადად, რომ ჩემ შესახებ თმაზე ილაპარაკოთ. ანუ 35 000 კაცი მწერთ, რომ რუსკა თმა გაქვს შესაღები. ხალხო, ვიცი რომ მაქვს თმა შესაღები. ვარ დასასვენებლად. სხვათა შორის ქეთუნას 15 წუთში ერთხელ მახსენებს, რომ თმა მაქვს შესაღები. ხალხო, ვიცი. ვიცი. არ შევიღებავ. აი მორჩა და გასალდა. არ შევიღებავ. რო ესე დღეში 75 ჯერ მწეროთ, რომ თმა მაქვს შესაღები. ხო და რაც შეეხება ჭორფლებს, ჭორფლებს ვიხატავ. ყოველ დღე დილას ადრე ვიღვიძებ. და ვიხატავ. იმიტომ რომ ჭორფლები ისეთი თემაა, რომ თუ არ გაქვს, უნდა მიიხატო რა. აქაც ვიხატავ დაჟე, სულ ვიხატავ ყველგან. შეიმინგი რა არის? ქალბატონი დედა. ქალბატონი დედა. ანუ ეხლა კმაყოფილები ხართ ყველა? 35 000-მა კაცმა მომწერა, რუსკა თმა გაქვს შესაღები, რუსკა თმა ეგება მოგწონს. მე ესე კითხვა დავსვი. და შევიღებე თმა. ხომ ჭორფლებზე მაგარი მოდი. რა ხარ, კარგად ამოვჭერი. რას ვაკეთებთ? ჩვენ ვიღებავთ.